მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამოწერებო. თქვენი მყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც მიმდინარეობს ტაროს გაშლა ასე თემაზე. კვირის პროგნოზი. ვნახოთ აბა, შევეკითხოთ ორაკულს, როგორ ხედავს ახალი კვირის პროგნოზს პირად ურთიერთობებში, კარიერული მიმართულებით, ჯანმრთელობის საკითხები. და თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ მთელი კვირის განმავლობაში. ნახოთ. როგორ ხედავს ორაკული მთელი კვირის პროგნოზს თქვენთან მიმართებაში? განვიხილოთ პირადი ურთიერთობების სფერო, როგორ იქნება, როგორ ხედავს, ფინანსური სფერო, ვიღაცას ახალი სამსახური უნდა, ჯანმრთელობის საკითხები, ვიღაცას რაღაცა პრობლემა აქვს ჯანმრთელობის და თქვენი ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ მთელი კვირის განმავლობაში, როგორ ხედავს ამ კვირას, როგორი წარმატებულობით იქნება გამორჩეული თქვენს ცხოვრებაში. ვნახოთ აბა, დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. პირადი ურთიერთობა, ნახოთ. პირადი ურთიერთობა, კვირის განმავლობაში კიდე მინდა ცოტა ამჩეხო, მთხოვს თითქოს. პირადი ურთიერთობა, ნახოთ. მთელი კვირის განმავლობაში როგორ ხედავს აბა? თუ თქვათ გასულია თქვენგან ჩაფიქრებული პიროვნება, მისი ნაბიჯები, მისი მესიჯები, მისი თქვენს მიმართ დამოკიდებულება, მისი ფიქრები, ინტერესი ამ ურთიერთობის მიმართ, ნახოთ აბა როგორ ხედავს. ნახეთ რა მოვიდა. ელოდეთ ამ ადამიანისგან სიხარულს, საჩუქარს, სიყვარულს, რომანტიულ ურთიერთობას, ნაბიჯის გადმოდგმას ამ კვირაში. პიროვნება არის შემდგარი. არ არის ეს ცანცარა პიროვნება, იცის მან თავისი გრძნობები და თუ ვთქვათ რამე უკმაყოფილება ვთქვათ მის გულში, ხო, ეს გაუვლის. არ არის ისეთი გულბოროტი ადამიანი, თუმცა არის პრინციპული, რასაც იტყვის, აი ის უნდა რომ გაიტანოს. აქვს აი ესეთი რაღაც თვისება. ნახოთ ეხლა თქვენი ურთიერთობა როგორ ხედავს, თქვენს ურთიერთობას ამ კვირაში როგორ ხედავს. იცით რა არის ამოვიდა არკანი, რომელიც მიანიშნებს, რომ რაღაცა ძველი კონფლიქტები ის უნდა დატოვოთ წარსულში. ეს ურთიერთობა უნდა გასუფთავდეს ნეგატივისგან, გასუფთავდეს უსუფთავო აზრებისგან, გასუფთავდეს თუნდაც ორგულობისგან, თუ ვთქვათ თქვენგან არც არის რაღაც აი ესეთი ჩანაფიქრი, რაღაც შეიძლება ფიქრობდეთ, რომ მოდი ეს რა არის, მოდი სხვაზე ვიფიქრო და არა ასეთი რაღაცა. მოკლედ, აი ყველაფერი ნეგატივისგან უნდა გასუფთავოთ ეს ურთიერთობა, თუ გინდათ რომ გაგრძელდეს. აბა ნახოთ, მით უმეტეს ჩანს აქ პაჟი, პაჟის კვერთხები. ბიჭის მხრიდან არის მონდომება, სურვილი. ნახოთ აბა შემდეგ, ნახეთ, აი ცხრიანის თასები ამოდის ამ პიროვნებისგან. ნაბიჯები, შეიძლება მისგან მესიჯი იყოს, შეიძლება მისგან ზარი იყოს. Ну, ту дагирегат, ეს უკვე იგივეა რაც მისგან ნაბიჯები. უნდა შერიგება, უნდა რაღაც ახლიდან დაწყება ურთიერთობის ახალი ფურცლიდან. ამ ადამიანს არ უნდა თქვენთან დაშორება. მოდით ნახოთ მისი გრძნობები თქვენთან მიმართებაში, ნახოთ. მისი გრძნობები თქვენთან მიმართებაში. ეხლა ამ ეტაპზე განიცდის აი ამ გზას, დაშორებას, განცდებშია თქვენთან დაშორებას. ვერიტანს რაღაც ცუდათ არის. მისი ჰარმონია, ჰარმონიზირებული იყო ეს ურთიერთობა და თქვენს გარეშე ვერ არის კარგად. შეიძლება კონფლიქტი ქონდათ, შეიძლება რაღაც გაუგებრობა ქონდათ, მაგრამ აი ეს გაუგებრობას და ეს კონფლიქტიც მიჩვეული იყო ეს ადამიანი და ის ენატრება ეს ყველაფერი. ვნახოთ ახლა თქვენი მხრიდან რა ხდება. თქვენი მხრიდან, თქვენი მონატრება. თქვენთვის ეს პიროვნება მოიაზრება როგორც ფუძე, როგორც ოჯახი. დაგავშირებულია ეს ადამიანი, შეიძლება ეს თქვენი მეუღლეც კია, შეიძლება შეყვარებული მამაკაცი. ან თუ მამაკაცი მიყურებს, შეიძლება თქვენი პარტნიორი ქალბატონი. ორივე სქესისთვის იშლება ეხლა ეს. აი ეს გაშლა არის ორივე სქესისთვის.
ურთიერთობა, რომელიც დაკავშირებულია ოჯახთან, ფუძესთან, სიხარულთან, ძვირწერასთან. Და თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა ვნახოთ. აბა, თქვენი ერთად ყოფნის პერსპექტივა, 10-იანის მონეტები. ნახეთ. Message, ინფორმაცია, რომელიც თქვენთან მოვა ამ კვირას. ეს იქნება ძალიან ისეთი ბედნიერი, ძალიან გასახარი თქვენთვის, სინათლის შემცველი, რაღაცნაირად იცით, აი ნათელი ინფორმაცია, რომელიც გაგინათებთ გულს. რასაც არ ელოდებოდით, არ ელოდებით გესმით, არ ელოდებით ისეთი ინფორმაცია მოდის ამ კვირაში. ეს იქნება დაკავშირებული დაოჯახებასთან, ბედნიერებასთან, ყველაფერ კარგთან, წარმატებასთან და სიხარულთან. ეს რაც შეეხება პირად ურთიერთობას. მოდით ახლა შევხედოთ კარიერა. როგორ ხედავს კარიერას, აი ამ კვირის კარიერას, ფინანსებს, ახალ სამსახურს, დაწინაურებას, როგორ ხედავს ორაკული ამ კვირაში თქვენს დაწინაურებას, აბა ნახოთ. შევხედოთ როგორ ხედავს. ეს დაწინაურებას, ვისაც აინტერესებს დაწინაურება. აი ნახეთ, ფრიად კარგი ბედნიერი არკანი ამოვიდა, სამყაროს თანადგომა. ვინც აპირებს ამ კვირაში გასაუბრებაზე, გასაუბრების გავლას, ძალიან კარგ შაბეშილებას დატოვებთ. აგრეთვე დაწინაურების პერსპექტივა, ესეც შეიძლება იყოს ამ კვირაში. ახალი სამსახური, ესეც შეიძლება იყოს ამ კვირაში, სამყაროს თანადგომა გაქვთ. ხელფასის მომატება. ხო, რაღაცა სამუშაოს წარმატებით წარმართვა, ესეც შეიძლება იყოს. აი, რაც საქმესთან არის დაკავშირებული, რაც ფინანსებთან არის დაკავშირებული, აი ყველაფერი ძალიან კარგად წარიმართება ამ კვირაში, ვინაიდან თქვენთვის, თქვენს გვერდზე არის სამყარო, თქვენთვის მუშაობს სამყარო. ხვდებით. კარგით, ახლა ჯანმრთელობა ვნახოთ. ჯანმრთელობა და ეს კვირა როგორ ხედავს აბა ჯანმრთელობას? ორაკული როგორ ხედავს თქვენს ჯანმრთელობას? ვნახოთ აბა. ჯანმრთელობის თემა. ჯანმრთელობა, ვისაც უნდა, მაგალითად, ვისაც აქვს ავან ჯანმრთელობის პრობლემა, ვინც არის ავად, და მას აინტერესებს გამოჯანმრთელება, ხო? გამოჯანმრთელება უნდა, იმიტომ რომ ჯანმრთელობა არის ყველაზე ძვირფასი. ყველაზე, ყველაფერზე და ყველაფერზე აღმატებული. თუ ადამიანი ჯანმრთელად არ არის, მას არაფერი არ უხარია. არც სიმდიდრე, არც სასახლეები, არც კოშკები და არც არაფერი. უნდა იყოს ჯანმრთელად. მოდით ნახოთ, როგორ ხედავს ამ კვირაში თქვენს გამოჯანმრთელებას. თქვენს გამოჯანმრთელებას. ელოდებით რაღაც ინფორმაციას. დიდი იმედით, დიდი ღელვით. ნახოთ ახლა ამასთან დაკავშირებით რა ინფორმაცია გაქვთ თქვენ, რა ინფორმაცია გელოდებათ უბრალოდ თქვენ ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. აი ნახეთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით არის შესანიშნავი ინფორმაცია და თუ გნებავთ მესამე არკანსაც ამოვიღებ. აი ნახეთ, ჯანმრთელობასთან დაკავშირებით და თქვენი გასვლა სოციუმში. გესმით, თქვენი ჯანმრთელი ცხოვრება, თქვენი ბედნიერი ცხოვრება და თქვენი ენერგიული ცხოვრება. არაფერი სანერვიულო არ გაქვთ, თუ გაქვთ ახლა რაღაცა ჯანმრთელობის პრობლემა, ეს ყველაფერი გაივლის, იმიტომ რომ აგრესიტი არგანები ამოვიდა. ინფორმაცია არის თქვენთვის ფრიად კარგი ჯანმრთელობასთან დაკავშირებით. ამ კვირას დამთავრდება თქვენი წუხილი ავადმყოფობაზე და იწყება თქვენ ცხოვრებაში გამოჯანმრთელება. ეხლა ვნახოთ ის სიტუაცია, ის ჩანაფიქრი, რასაც თქვენ გეგმავთ, აი ამ კვირას. ამ კვირას, რასაც გეგმავთ, აბა ვნახოთ, როგორ ხედავს. როგორ ხედავს ორაკული იმ ჩანაფიქრს, რასაც თქვენ გეგმავთ ამ კვირაში. შევხედოთ. თქვენი ჩანაფიქრი. ნახეთ, შეხედეთ. ესე იგი, ამოვიდა ყველაზე წარმატებული არკანი იმ ჩანაფიქრთან დაკავშირებით, რასაც თქვენ გეგმავთ აი ამ კვირაში. თქვენს თვალწინ ვიღებ არკანებს, თქვენს თვალწინ. არავითარი მონტაჟი არ არის აქ და არავითარი წინასწარ რაღაცა დაალაგებული კარტები, თქვენს თვალწინ ამოვიღე. ეჭვი რომ არ გეპარებოდეთ რამეში.
ეს არის წარმატებული არგანი, მზის სხივები, მზის ენერგია და გზა, რომელიც მიგიყვანთ აი იმ გამარჯვებამდე. თქვენი ჩანაფიქრი სრულდება აი უმაღლეს დონეზე. იყავით დარწმუნებული. და ზოგადად ახლა შევეკითხოთ, როგორი ენერგიები გფარველობენ აი ამ კვირას, მთელი 7 დღის განმავლობაში, როგორი ენერგიების გარემოცვაში იქნებით. მოდით შევეკითხოთ, ნახოთ აბა. როგორი ენერგიების გარემოცვაში იქნებით. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. საჯარო გაშლა, რა თქმა უნდა, გარანტიას ვერ ვიძლევი, რომ ეხლა ვინც მე მიყურებთ, რომ აი უშუალოდ თქვენზე ასრულდება ეს. ეს არის საჯარო გაშლა. ტაროს არხი გამოწერილი აქვს 8000 გამომწერს. 8000 ადამიანი მყავს უკვე გამომწერი და უფრო მეტი კიდე 8400. ეხლა წარმოიდგინეთ, ყველაზე შეუძლებელია, რომ ყველაზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, ხო? კარგით, ესე იგი, რა შეკითხვა იყო? ხო, როგორი ენერგიები ტრიალებს, როგორი ენერგიების გარემოცვაში იმყოფებით? ნახოთ აბა, მე კიდე ვაჩეხავ. როგორი ენერგიების გარემოცვაში იმყოფებით? შევხედოთ, მთელი კვირის განმავლობაში როგორი ენერგიების მფარველობის ქვეშ იქნებით და გარემოცვაში. ბავშვებით გულწრფელი, კი ბატონო, მაგრამ ადვილად შეიძლება თქვენი მოტყუება. ამ კვირას გაგიმართლეთ ამ კვირაში, მაგრამ შემდეგ უნდა იყოთ ძალიან ფრთხილად და ძალიან ჭკვიანად. ნახეთ, რაღაცა ძალები გფარველობენ, რაღაცა ძლიერი ენერგეტიკა გფარველობთ თქვენ აი ამ კვირაში. რაღაცა პრობლემებისგან თქვენი მოტყუება ძალიან ადვილი იქნება ამ კვირაში, მაგრამ აი ეს მფარველობა გაქვთ და გიცავთ. ეს არის 10-იანის კვერთხები. აი ესეთი ინფორმაცია იყო თქვენთვის შემოკარგებო, მშვენიერი ინფორმაცია იყო. ენერგიებიც გფარველობენ, კოსმეური ენერგიებიც გფარველობენ, სამყაროს თქვენს გვერდით არის და პირაჩიც კარგი იყო, კარიერაშიც კარგი იყო. ინფორმაცია ჯანმრთელობის მიმართულებითაც კარგი იყო და სიტუაცია, რაც გაქვთ თქვენ ჩაფიქრებული, იმ სიტუაციაშიც მოგემართებათ ხელი. აქ ესეთი ინფორმაციები ამოვიდა ჩვენს ორაკულში. ორაკულმა დაინახა თქვენი ინფორმაცია, მთელი კვირის ინფორმაცია ასე. დიდი მადლობა შემოკარგებო, რომ მიყურეთ, რომ მისმინეთ. გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ და აწკაბეთ. ეს მადლიერება აუცილებელია თქვენი მხრიდან, როგორც ამ ინფორმაციის მიღების სანაცვლოდ. ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. რატომ პერსონალური გაშლა? პერსონალური გაშლის დროს უფრო ზუსტი ინფორმაცია მოდის ტაროდან. შემკითხველი ზის, შემკითხველი მიყურებს უფრო სწორად პერსონალურად ტაროს გაშლა მიმდინარეობს ონლაინში. მე და შემკითხველი ვართ, ხო? შემკითხველი სვავს შეკითხვებს. ტაროდან ვიღებ ინფორმაციას. იმ შეკითხვის შესაბამის ინფორმაციას. ეს არის უზუსტესი ინფორმაცია. ასეთ ინფორმაციით შემკითხველი არის გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. და რაც შეეხება საჯარო გაშლას, ეს არის საჯარო გაშლა, გესმით? ვიღაცაზე რეზონირდება, ვიღაცაზე არა. ბევრზე რეზონირდება, ბევრზე არა. ამიტომ თქვენი სურვილის მიხედვით, რა ვიცი, გადაწყვიტეთ თქვენ თვითონ, პერსონალურად გაშლა არის უფრო ზუსტი და უფრო გამაფრთხილებელი. მადლობა შემოკარგებო, რომ მისმინეთ, მადლობთ, რომ მიყურეთ და ჩემთან ერთად რომ იყავით. მინდა გიცურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და მშვიდობიანი კვირა ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში და სურვილების ასრულების კვირა ყოფილიყოს თქვენ ცხოვრებაში. მომავალ შეხვედრამდე.